საღამომ შინდომისა მოგესალმები ჩემო ძვირფასო და ერთგულო მამყურებელო რაღაცა უნდა დღეს ხუჩაბათია და როგორც ნიქით ეთერშია გადაცემა ანეკდოტების შოუ პაატა გულიაშვილთან ერთად უღრმესი მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც ასე აქტიურად არის ჩართული ჩვენს Facebook გვერდზე და გვიგზავნიან სახალისო ისტორიებს ანეკდოტებს დიდი მადლობა ამისთვის და მაინც უკვე მოგიწოდოთ რომ იაქტიუროთ და იაქტიუროთ მოკლედ დღევანდელი განაცემის ანეკდოტი გახლავთ კვირის საუკეთესო ანეკდოტი რომელიც ასე თქვა მე შევარჩიე ჩემს ინკოგნიტო ჟიურთან ერთად რომელიც აქტუალური იყო ასე თქვა ქუჩაში გარეთ ადამიანებში გახლავთ შემდეგი მოკლედ სიდედრი ურეკავს სიძეს საღამო ხანია და ეუბნება თემურიკო რაღაცა სახლში გაზის სუნია საშინელი და რა ვქნავ ისა ხმორწმუნე ქალი ხარ შენ და დაანთე სანთელი და მანამდე მეც მოვალო იქ ამავე დატრიალდებოდა დედაშვილს არ აიყვანდა მოკლედ ოჯახ